გამარჯობა, ცუფასო მაყურებლებო, მოგესალმებით ყველას. ეს არის არხი, როგორ თუ მოგწონთ ჩვენი არხი, გამოიწერეთ, დალაიქეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ეხლა ამ ვიდეოში, ეს იქნება მოკლე ვიდეო, რაც შევესწრები, გადავიღო რაც შეიძლება მოკლედ. ამ ვიდეოში გასწავლით ჰაიტაუზე როგორ ჩართოთ VPN. ეს და ეს იქნება სულ. ვინც ხომ არის რა არის ჰაიტაუ და როგორ შეიძლება ჰაიტაუზე ფული შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩემ არხზე და ნახოთ ორი ვიდეო მაქვს გადაღებული, თუ სამი თუ არ ცდები, ნახეთ თუ არა და გამოვა ქვერძე ჩემ ვიდეოები და შეგიძლიათ გადახვიდეთ ეგრევე. ესე იგი, რა უნდა ქნათ, რომ ჩართოთ VPN? აგიხსნით ეხლა უმოკლეს ვადაში, ასე ვთქვათ, საჭიროა მოკლე დროში. ესე უნდა გადავიდეთ პირველ რიგში და უნდა გახსნათ, რომ საქართველოსთან ფული ჩავრიცხოთ და ჩართოთ VPN და ერთ დავამატებ, რომ VIP-ს რო ვთავთ, ეს ფული ჩვენ არ მიუკარგება, ეს ფული შეგვიძლია გავიტანოთ ეგრევე თუ გეშინიათ სიტყვაზე და VIP-ს ჩართვა რო დაიგარკო ჩვენი ფული, ეს ფული როგორც შემოვა და ჩაერთება VIP, გააქტიურდება VIP, ეგრევე შეგვიძლია გაიტანოთ ეს თანხა და უბრალოდ VIP-ს ჩართვის შემდეგ ჩვენ თანხა მიუკარგება და გვაქვს საშუალება რომ გავიტანოთ თანხა. აი ეს არის VIP და პლუს უფრო მეტი ბონუსები არის, როცა გვაქვს VIP. ეს ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ სხვა ვიდეოში. ესე იგი, რა არის საჭირო, რომ ჩავიცხოთ ფული, ამიტომ კარტიდან არ იცხება, უნდა გავხსნათ ელექტრონული საფულე USDT ანგარიშის საფული, ასე ვთქვათ, USDT-თი უნდა ჩავიცხოთ ფული. ესე იგი, თუ არ გაქვთ საფული და თუ გაქვთ თქვენი, არ არის პრობლემა, ნებისმიერ შეგიძლიათ გამოიყენოთ აპლიკაციან, შეხვდეთ საიტზე და დარეგისტრირდეთ, გახსნათ ნებისმიერ UDT USDT ანგარიში და გამოიყენოთ ის ანგარიში ფულის შესავსებად და გასატანად. ესე გადავდივართ, თუ არ გაქვთ, ესე იგი ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი, გადახვართ ბინანსეზე, აი ამ საიტზე, ამ საიტის ლინკი იქნება უცხოთ აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ, თუ არ გაქვთ თქვენი საფულე, ელექტრონული საფულე, გადავდივართ, რეგისტრირდებით, გადავდივართ ვერიფიკაცია, შემდეგ გადავდივართ აი აქ, როცა შევარდა რეგისტრირდებით, აი გადავალახეთ ჩემ საიტზე. აი როგორც ხედავთ, $98 მაქვს, ну სხვადასხვა ტოგი კოინებში, ანუ კოინებში, ასე ვთქვათ. გადავდივართ, შევდივართ, რეგისტრირდებით, გავდივართ ვერიფიკაციას, უცფათა ხდება აქ ყველაფერი. შემდეგ ვაფშებთ ბანკი, აგერ როგორც ხედავთ, აწერია კრედიტნაი კარტა, ელი დებატავე კარტა, купить криптос карты. შეგვიძლია ვიყიდოთ პირდაპირ აქედან. ესე იგი, გადავდივართ, ან აქედან ჩერეს ბანკი შეგვიძლია შევავსოთ ანგარიში. პირდაპირ ანგარიში shift გადარიცხვით. თუ shift გადარიცხვა არის, მას შეგვიძლია პირდაპირ კრედიტურ ბარაზე გადახვიდეთ და იყიდოთ პირდაპირ USDT. შემდეგ როცა შეავსებთ, ეხლა არ განახებს როგორ დააჭერთა, მიუთებს რამდენს გინდა და იყიდით გადვილი არ გარკვევით. როცა ვიყიდით USDT-ს, ესე იგი 300 ლოტის ფარგლებში გვინდა USDT დაიანგარიშეთ, კურსი ნახეთ რამდენია 300 ლოტს, რამდენი USDT უწევს, იყიდეთ იმდენი USDT-ს, ან თუ გინდათ მეტი იყიდეთ, არ არის პრობლემა. იყიდულობთ USDT-ს, შემდეგ როგორ უნდა შევავსოთ? გადავდივართ, ესე იგი, ჰაიტაუზე. აი ამ საიტზე გადავდივართ, ესე იგი, მიცხამიზით, ვინც ხომ არის შეგიძლიათ ნახოთ წინა ვიდეოები და გააკვირდეთ რა არის. გადავდივართ ჰაიტაუზე, გავდივართ თავარ მენიუში და ვაჭერთ აი აქ VIP-ის ყიდვას. მოდი ნახოთ რა არის. აა პოზიციონ VIP. გადავდივართ აი აქ და ვაჭერთ აი 300 ლოტიანი, ან შეგვიძლია VIP 2 ჩართოთ, VIP 3 და ასე შემდეგ, პროცენტობა სხვადასხვა და დავალებები არის მეტი. გადავდივართ და ვაჭერთ ამას на Ladui Terras. შევსება. ვაჭერთ USDT-ს. USDT-ს ვაჭერთ ასე და გადავდივართ შემდეგ გადაგვიყვანს საიტზე. მოდი გადავიდეთ ახლა საიტზე ჩვენ. აი გადადის აი ესე. ვაკოპირებთ ამ USDT-ს ანგარიში, აი ვაჭერთ აქ კოპის, ან თუ ინდა გამეიყინეთ ტელეფონი და შტრიქკოდი და სკანერეთ. ვაკოპირებთ ამას და შემდეგ როცა გვაქვს უკვე აქ ანგარიშზე, ვაჭერთ პერევოდ. ოღონდ გაგზავნა ვივოდ. პერევოდს დავაჭიროთ, აბა სად გადაგვიყვანს? აა ფიატნიე, ხო, პერევოდს ვაჭერთ. ვაჭერთ ფიატნიე და ვირჩევთ USDT-ს. ფიუჩერი რა გვინდა, იზოლირована მარჯა, ფიატ სპოტ. აქ უნდა ავირჩიოთ ახლა ჩვენ რას რიცხავთ. უნდა, მაგრამ მე USDT ახლა არ მაქვს და შეიძლება ამიტომ არ გამაკეთებიოს. USDT-ს ვირჩევთ. აი აქ USDT-ს. Net stress თავისთავად არა გვაქვს ანგარიში და ამიტომ ვერ რიცხავთ. აქ წერთ USDT-ს ვირჩევთ, წერთ თანხას და შემდეგ რიცხავთ იმ ანგარიშზე, რაც დავაკოპირებთ სვამთ იმ ანგარიშზე, გადაირიცხება და ჩაერთება VIP. თანხის გატანა ისევე ხდება, გადავდივართ აი აქ ამ აპლიკაციაში, წეხანო ვიყავი, შევიდეთ, ეხეთ თანხის გატანას გასწავლით. როცა ჩავწერთ VIP, შემდეგ როგორ გავიტანოთ თანხა? გადავდივართ ამ აპლიკაციაში. მოდი გადავიდეთ უკან. და აგერ არის VIP პლატა, ფულის გატანა, ვაჭერთ ფულის გატანას. აი აქ
ვირჩევთ USDT და აქ უნდა მივუწოდოთ ჩვენი USDT ანგარიში, რომელიც უნდა რომ უნდა დავაკოპიროთ აი აქ. მოდი განახებთ ახლა. Вот, აი ვაჭერთ აქ ფული შემოტანას. Შემდეგ კრიპტოვალუტას ვაჭერთ აი ასე, რომ გადავიდეს კრიპტოვალუტაზე. Აქ ვირჩევთ USDT-ს, აი აგერ არის USDT და აქ უნდა ვირჩევთ ქსელი. ქსელი უნდა ვირჩევთ აუცილებლად TRC20, აი როგორც არის აქ მითითებული, ნახეთ. TRC20 ვირჩევთ აი ამ TRC20 და შემდეგ ვაკოპირებთ ამ მისამართს, ამ მისამართს უცა დავაკოპირებთ, შემდეგ უნდა ჩავსვათ აი აქ ეს მისამართი, რომ იყოს შენახული, აქ შეყვანს ჩვენი სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, email-ი და აქ შეყვავს აი ეს მისამართი, ესე იგი USDT მისამართი TRC20 შეყვავს აქ და ვაჭერთ თანხის გატანას. სიო, ეგ არის სულ თანხის გატანას უნდა აჭერთ, შემდეგ მიუთებთ რამდენი თანხა გინდა და თანხა გავა. მიახლოებით 9:00, მაქსიმუმ 1 საათი დააგვიანდება თანხის დაჯენას ანგარიშზე. ეს იყო სულ დღევანდელი ვიდეო ჩემი, ალბათ მოკლედ აგიხსენით როგორ ხდება, რა ხდება, როგორ უნდა ვიპიჩართვა და ფულის გატანა და შემოტანა. ამ საიტზე დანარჩენი არის, თუ უფრო სწრაფად გინდათ, არის წინა ვიდეოები, ნახე დაუსრულებლად და უფრო კარგად გაერკვევით, თუ რამე ვერ გაიგეთ. თუ რამე, შეგიძლიათ ამისვე კითხვები კომენტარებში. ამით გემშვიდობებით, აბა დროებით მომვარ შეხვედრამდე.